2024 წელს საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის რესტავრატორებმა არაერთი წიგნი, გაზეთი, ჟურნალი, პლაკატი და რუკა აღადგინეს. როგორც ბიბლიოთეკის კონსერვაციისა და რესტავრაციის განყოფილების ხელმძღვანელმა ნატალია ელიზბარაშვილმა განაცხადა, გასულ წელს განყოფილებამ 3 მნიშვნელოვანი სიახლე დანერგა თავის პრაქტიკაში. პირველად მოხერხდა ძველი ლითონის საკეტის აღდგენა მცირე შემორჩენილი ფრაგმენტის საფუძველზე 1791 წელს ერეკლე მეორის სტამბაში გამოცემული ჟამნის აღდგენისას. ახალი ტექნოლოგია გამოიყენეს ოქროს სითხით ვეფხისტყაოსნის მოოქროვილ ყდიანი გამოცემის აღდგენისას, რის შედეგადაც იშვიათ გამოცემას პირვანდელი სახე დაუბრუნდა. მისივე თქმით, პირველად დამზადდა აღმოსავლური ყდა და აღდგა ეროვნული ბიბლიოთეკის იშვიათ გამოცემათა ფონდში დაცული არაბული ხელნაწერი. 2024 წელი ძალიან წარმატებული წელი გქონდა და ძალიან მახარებს ეს ამბავი, უბრალოდ გქონდა 3 ინოვაცია, რაც მინდა გამოვყო. ეს იყო პირველი ახალი საკეტების დამზადება, არ ქონდა ჟამნი გავაკეთეთ ესეთი წიგნი, რომელსაც არ ქონდა საკეტები, უბრალოდ ქონდა ხის ბურთულები და ამ ბურთულების მიხედვით მივხვდით, რომ ტყავის საკეტი ქონდა მას. დავამზადეთ იდენტური საკეტი და დავაძველეთ შესაბამისად ფერიც მივეცით ისეთი, როგორიც უნდა ყოფილიყო, ანუ ყდას რა ფერიც ქონდა ზუსტად ის ფერი. ეს არის პირველი ინოვაცია, მეორე იყო ვეფხისტყაოსანი დავფერეთ ოქროს სითხით, ასე ვთქვათ. ეს რამდენჯერმე ცადეთ გამოვიდა და არ გამდგრადობაზე შევამოწევდა, საბოლოოდ გამოვიდა ფანტასტიკური, აი ულამაზესი მდგრადიც და თავდაპირველ სახეს დავამგვანეთ, როგორიც იყო და მესამე იყო არაბული ყდა. ეს თვითონ ხელნაწერის რესტავრაცია საკმაოდ გართულდა, მაგრამ ყდა ახალი დავამზადეთ, ანუ აღმოსავლური ტიპის ყდა ისეთი, რომელიც ჩვენ არ ქონდა დამზადებული. ანუ ეს 3 ინოვაცია ამ წელს ძალიან გვახარებს, რომ უკვე პრაქტიკაში გვაქვს. საკმაოდ დიდი რაოდენობის ერთეულს ჩაუტარდა რესტავრაცია, განსაკუთრებით მახარებს, რომ პრესის მუზეუმის პერიოდულ გამოცემებს ჩაუტარდა რესტავრაცია. სარარიტეტო გამოცემა 351 ცალი დავითვალეთ წელს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც ეროვნულ ბიბლიოთეკაში განაცხადეს, ყველაზე მეტად გაზეთები ცვდება. ამდენად აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ფონდის დაუყოვნებლივ დამუშავება. სამუშაოების ფარგლებში მე-19-მე-20 საუკუნეების გამოცემებს ჩაუტარდა კონსერვაცია, რესტავრაცია, რამაც მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა მნიშვნელოვნად გაზარდა. აღდგა მე-20 საუკუნის დასაწყისში ცნობილი ქართველი მხატვრების მიერ ილუსტრირებული თხელყდიანი წიგნებიც. ნატალია ელიზბარაშვილის განცხადებით, კონსერვაციისა და რესტავრაციის განყოფილების ახალი ლაბორატორია 2025 წელსაც არაერთი მნიშვნელოვანი გამოცემის რესტავრაციას გეგმავს. ფიქსირებული და მობილური მომსახურების ბაზარზე ამ დროისთვის არსებულ ვითარებაზე საქართველოს მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის თავმჯდომარემ დღეს მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. უჩასწეთური მაგთიკომის მიერ დაინტერესებული კომპანიებისთვის ქსელზე დაშვების პირობების გამოქვეყნებას გამოეხმაურა. მან განმარტა, რას ცვლის ეს ბაზარზე და როგორ შეიძლება მომსახურების ხარისხზე აისახოს. როგორც არის მაგთიკომი, მას აქვს ვალდებულებები დაკისრებული, ასწავლებს იმას, რომ მან უნდა გაუზიაროს ეს თავისი არსებული ესეთი უნიკალური ინფრასტრუქტურა სხვა ოპერატორებსაც და სწორედ ბიზნეს ამაში მდგომარეობდა კომისიის, როდესაც ეს ორი რეგულაცია შემოვიღეთ ჩვენ წინა წელს, რომ პირობები ყოფილიყო განსაზღვრული, რომელსაც მოხდება დაშვება ამ ქსელთან, როგორც მობილურ ქსელთან, ასევე ფიქსირებულ ქსელთან. მოგეხსენებათ, რომ კომპანია ორივე მმართველობით საქმიანობს. გვეყოლება ჩვენ ალტერნატივა ბაზარზე მე-4 საცალო მომსახურებას გულისხმობ მობილურს, რომელიც მაგთიკომის ქსელის გამოყენებით ჩვენ მომხმარებლებს შემოგთავაზებს მომსახურებას, რომელიც რაღაცა მიმართულებით იყო ჩვენს უფრო საინტერესო ვიდრე დღეს არსებული რეალობაა, ხო? შეიძლება ეს იყოს დაუშვათ მესიჯები იყოს უფრო იაფი ვიდრე დაუშვათ დღეს შემოთავაზებული გვაქვს რომელიმე ოპერატორების მხრიდან, ან მობილური იყოს, რა ვიცი, ან ინტერნეტი იყოს იაფი უფრო, ან რა ვიცი, აგიხათ, ხმოვანი მომსახურება იყოს უფრო კარგი, უფრო ხელმისაწვდომი ან საინტერესო და მომხმარებლებზე მორგებული. შესაბამისად, მიზანი სწორედ ის არის, რომ ერთი ის რომ მოხდეს კონკურენციის უზრუნველყოფა და არ იყოს შეზღუდვა ინფრასტრუქტურული ბაზარზე და თუ სრულიად შეუძლია რაღაცა ინვესტიციის ჩადება უნდა, მან ეს ინვესტიცია ჩადოს.
და მეორე სხვა ის რომ ალტერნატივა გაჩნდეს, რა თქმა უნდა, მომხმარებლებისთვის ეს არის პირველადი ამოცანა კომისიისას, იმიტომ რეგულირდება ეს ბაზარიც, რომ ჩვენ ვიყოთ მომხმარებლები დაცული ალტერნატივებისგან და ახლა მოგეხსენება თუ იქნება ორი ან მეტი მობილური ოპერატორი, ეს ნიშნავს მეტ კონკურენციას, მეტ ალტერნატივას ჩვენთვის, ასე რომ ეს მოცემულობა გვაქვს დღეს გარდამტეხი პერიოდში, რა გითხრათ, ქართული ბაზისთვის, იმიტომ რომ ეს სერვისები არის თანამედროვე ევროპული სერვისები, რომლებიც მოვიდა უკვე ფიზიკურად ჩვენამდე, უკვე რეალურად კომპანიების სრულები, რა თქმა უნდა, არის ხა MNO-ზე, არის რა თქმა უნდა მოთხოვნა და რამდენიმე კომპანია გაერთიანებული, რომელიც მაგთიკომის ერთად დაშვებას თქოს კონკრეტულად და არის სხვა მობილური ქსელების მოგეხსენებათ. ცნობილი ავტომწარმოებელი კომპანია Suzuki ინდოეთში ელექტრომობილების წარმოებასა და შესაბამისი ცენტრის გახსნას გეგმავს. იდეის ავტორთა განმარტებით, სწორედ ინდოეთიდან მოხდება ავტომანქანების ექსპორტი სხვა ქვეყნებში. კომპანიის პრეზიდენტი Toshihiro Suzuki აცხადებს, რომ ინდოეთი მათთვის უმსხვილესი ბაზარია გაყიდვებისა და შემოსავლების მხრივ. ამიტომ გეგმავს კომპანია $4 მილიარდ მეტის ინვესტირებას იქ, რათა 2031 წლისთვის გააორმაგოს წარმოების მოცულობა. კომპანიის წარმომადგენლები გეგმავენ ელექტრომობილების დამტენის სადგურების ქსელის განვითარებას. ასევე მოხდება ჰიბრიდული და წყალბადის ძრავების დანერგვა. ინდოეთი მსოფლიოში მესამე უმსხვილესი ავტობაზარი გახდა ჩვენი კომპანიისთვის და ამიტომ მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია, აღნიშნა კომპანიის პრეზიდენტმა.